აბაშაში დღეს დიდი ქართველი მწერლის და საზოგადო მოღვაწის კონსტანტინე გამსახურდიას 135 წლის იუბილეს აღნიშნავენ. ამ დღესთან დაკავშირებით აბაშაში სახალხო დღესასწაული კონსტანტინეობა 2026 მიმდინარეობს. დღესასწაული ეროვნული გმირების ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას სახელობის პარკში დაიწყო, სადაც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა კონსტანტინე გამსახურდიას საზოგადოების წარმომადგენლებმა ყვავილებით შეამკიეს კლასიკოსების ბიუსტი. კონსტანტინეობა 2026 ძველ აბაშაში კონსტანტინე გამსახურდიას სახლ-მუზეუმში მუზეუმის დათვალიერებით გაგრძელდა. ასევე გაიმართება ეროვნული მუზეუმის ექსპოზიციების და ადგილობრივი მხატვრების გამოფენა. დღესასწაული ადგილობრივი შემოქმედებითი ჯგუფების კონცერტით დასრულდება. დიდი ქართველი მწერალი კლასიკოსი კონსტანტინე გამსახურდია 1891 წლის 15 მაისს აბაშის მუნიციპალიტეტის სოფელ ძველ აბაშაში დაიბადა. კონსტანტინე გამსახურდია არის ის მწერალი, რომელმაც ქართულ სიტყვას და ქართულ ლიტერატურას ახალი სიღრმე, უფრო მეტი ერთად ევროპული განზომილება შესძინა, ფილოსოფიურ სიღრმესთან ერთად და მის შემოქმედებაში ხდება თემატიზებულია სამშობლო, ადამიანის ბედი, ასევე ის დილემები, რომელიც მართველს დიდ საქმეებთან შეჭიდებულ ადამიანების გზაზე იჩენს ხოლმე თავს. დღეს აბაშაში დიდი საზოგადო მოღვაწის და მწერლის კონსტანტინე გამსახურდიას 135 წლის იუბილეს აღნიშნავთ. 1999 წლიდან აღინიშნება ეს დღე აბაშაში და განსაკუთრებული დღესასწაულია, რომელსაც ულოცავ თითოეულ აბაშელს, თითოეულ ქართველს და ხელოვნების ყველა გულშემატკივარს.